antamas rom miekhmanun kartul bavshebs da kartul pegurts absolutrat giertdebit am moçodebashi mets igives gaketeba ro albat valdebulits vart ai bavshebi arian romtat romtaganat namdulat sheizleba shemdeg ukve ჩამოყალიბდეს ძალიან კარგი გუნდები, ჩამოყალიბდეს იგივე ეს ფეხბურთელები ეროვნული ნაკრებისათვის იქნებიან თავისთავად ცხადია მომზადებულები და მიხედოთ, ყველამ უნდა მიხედოს არა მხოლოდ ბიზნესმენებმა. Ну, ვითხოვთ ამ ციდან არ ჩამოფრინდებიან ეს ფეხბურთელები, თუ ეხლა ეხლა შეწყობა არ ექნათ საფუძველშივე. Კეთახმებით ალბათ აი ყველაფერი გაკეთდა უნდა შეხედო ფეხბურთ ფედერაციის წარმომადგენლებიც არიან უკვე თასებთან, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ, თბილისის ფეხბურთ ფედერაციის პრეზიდენტიც იოლი ცავაც იქ არის. ხედავ აგერ გვაჩვენებენ. გოჩა თამაზაშვილი ასევე ჩვენი ტექნიკური დირექტორი, სპორტული დირექტორი, ვინცაც დიდი წვლილი მიუძღვის ამ გერმანიაში დაკავშირებასთან, ამ სალერთან დაკავშირებით და ასევე საერთაშორისო ურთიერთობები გოჩა საბარია და მე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან ნაყოფიერად მუშაობს ბატონი გოჩა და მომავალშიც ალბათ უფრო დიდი შეხვედრების მოწმენი გავხდებით. უკვე სრულდება ეს შეხვედრა, ისე უტევენ ირაოს ფეხბურთელები, აი ეს ფეხბურთელებიც იყვნენ მოედანზე თავიდან, მათგან მე მგონი არც ერთი აღარ აქვს, თორსები ერთია, მარტო მეშვიდე ნომერი ასათიანი დარჩენილი. ყველა ფეხბურთელს მისცეს როგორც ჩანს გელა კაკულიამ და ზაალ მაღრაძემ თავის გამოჩენის საშუალება, ისინიც არიან ფეხბურთის ფედერაციის აღნიშნო თაოცნებათ არ დაგავიწყდეს, იმიტომ რომ მათ ხელ შეწყობითაც ბევრი რამე რაც ახლა ხდება ეს მათი ხელ შეწყობითაც ხდება ამდენი ნეგატიური იმის მერე რაღაცა კარგი თქვათ, იმიტომ რომ რაც კარგია ის უნდა აღნიშნოთ აუცილებლად. ეს პირველი ემოციები რაც არის დამარცხებულს, ეს ძალიან კარგია, როდესაც გამარჯვებული გუნდი დამარცხებულს ანუგეშებს. ეს პატარაობიდან მე უნდა ისწავლონ ფეხბურთელებმა, ის არ შეიძლება რომ ასე არ იყოს, რადგანაც სპორტი არის, ეს ფეხბურთია, ყოველთვის გამარჯვებული არავინ არასდროს არ არის. პატარაობიდან მე ერთმანეთის პატივისცემა, თავისთავად ხარ ერთმანეთის პატივისცემა არის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ბავშვების, რომლებიც ეხლა მოედანზე იყვნენ და ეხლა იქნება დაჯილდოების ცერემონიალი, რომელზეც საუბრობდით. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ 1999 წელს დაბადებულთა შორის ფინალი თქვენ რამდენიმე იხილეთ, რამდენიმე წამის წინ დასრულდა. ირაომ დაამარცხა საფეხბურთო კლუბი თბილისი 6-2. მესამე ადგილი ამ ნოდარ ახალკაცის ის არის მთაზე ამოტვიფრული ბატონ ნოდარის და მისი ხსონის საპატივცემულო ტარდება ეს ტურნირი. გამარჯობა კიდეც. მესამე ადგილი ამ ასაკში დაიკავა სენაკის ტეხურა, მოტო 2000 წლიანებში კი ჩემპიონი ლოკომოტივი გახდა, მეორე ადგილზე ჩემპიონი გავიდა ამ სახელწოდების გუნდი და მესამე ადგილზე ირაო გავიდა თბილისის. აი ხედავთ ხა ყველა გუნდი პრაქტიკულად ვინც იღებდა მონაწილეობას, თუ ესენი არა მე მგონი მხოლოდ პრიზიორები გამოდიან და დაჯილდოების ცერემონიალში მიიღებენ მონაწილეობას. ყველა მონაწილეს ეს სალერის ფორმა, ზალერის ფორმები აწიათ, ყველას უკვე დაურიგეთ ეს ფორმები და მე მგონი ძალიან ლამაზად გამოიყურება. ჯერჯერ იქნება დაჯილდოება უმცროსი ასაკის 1999 2000 წელს. აპირიქებ თქვი 2000-ში უკაცრავად 2000 წელში დაბადებულთა შორის, თუმცა ნახოთ ახლა აქ იქნება, არის ინდივიდუალური პრიზებიც. ძალიან ბევრ უკვე დიდ ფეხბურთელს აღუნიშნია რომ აი მსგავს შეჯიბრებში მოგებული პრიზები შენახულია. მოვლენებს თუ ვერ მოასწარეთ, მაყურებელს მინდა უთხრა რომ თუ ვერ მოასწარეთ, ეხლა ეს ყველა მონაწილე ერთდროულად იმღერებს საქართველოს გიმნს. ეს ძალიან საინტერესო იმედია მოასწრებთ.
ჩვენ თვით განკუთვნილ დროში ეს ყველაფერი ჩაეტევა, ნახოთ, დაველოდოთ. Რეპეტიცია თქონდათ ბავშვებს? Კი, ჰქონდათ რეპეტიცია. ფეხბურთის ნიჭი რომ აქვთ ამ ბავშვებს, გასაგები რამდენად აქვთ სიმღერის ნიჭი? Აი, ნახავთ. Კი. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პირველი პრეზიდენტის ნოდარ ახალკაცის სახელობის ბავშვთა საფეხბურთო ფესტივალი. ამჟამად გესმით ახლა თქმა ბატონ რეზონბელაძე საუბრობს და ერთგვარი შესავალი სიტყვა, რომ დღეს დასრულდა საქართველოს ფეხბურთ ფედერაციის პირველი პრეზიდენტის ნოდარ ახალკაცის სახელობის საფეხბურთო ფესტივალი სატარდებოდა, რომელიც გუნდები მონაწილეობდნენ. ამის შესახებ საუბრობს ბატონ რეზო. მეუბნოთ რეჟისორს, მინდა ვთხოვო მითხრას ისმის თუ არ ახმა და მოუსმინოთ ბატონ რეზოს, როგორც მეუბნებიან ისმის და მოუსმინოთ ბატონ რეზოს. საფეხბურთო სკოლის გუნდები, აღნიშნული ტურნირის ორგანიზატორები არიან თბილისის ფეხბურთის ფედერაცია, ქალაქ თბილისის მერია, საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია. ტურნირს სპონსორებას უწევდნენ გერმანული სპორტული ფირმა სალერი, რომ პეტროლი, ფოლცვაგენი, პირელი, ბოში, აჭარბეტი, არველაძეების ფონდი, კომპანია კოლხიდა. ყველას დიდ მადლობას უხდით თანამშრომლობისათვის. იმედია მომავალში ბევრი სხვაც მიიღებს მონაწილეობას ქართველი ბავშვებისათვის ზეიმის მოწყობაში. ვიწყებთ გუნდების დაჯილდოებას. ყველა ბავშვი 2000 წელს დაბადებულ ბავშვებში მესამე ადგილი დაიკავა თბილისის ირაო წვრთნელი ლევან ანდღულაძე. 2000-იანების დაჯილდოება თბილისის ირაო მესამე ადგილის მფლობელი. ეს მესამე ადგილი დაიკავა. ჩემპიონი გუნდი არის სენაკის ტეხურა 99-იანებში. სენაკი მესამე ადგილზე. აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის ფათაშური სენაკელებმა შარშანაც ფინალში ითამაშეს. კაპიტნები მორწანდით, კაპიტნები. იხმობენ კაპიტნებს მესამე ადგილზე. ილაო წარმომადგენელი, ლევან ანდღულაძის წარმომადგენელი. ამ კაპიტანს არ ეკუთვნის, ამ კაპიტანს გაცილებით უფრო კარგი ჯილდო ეკუთვნის. ეს 99-იანების კაპიტანი იყო, ახლა გამოჩნდა 2000-იანების კაპიტანი, რომელიც მესამე ადგილისათვის კუთვნილ პრიზს მიიღებს. აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონ მურად ანჯაფარიძე აჯილდოვებს. რომ პეტროლის წარმომადგენელია, ერთ-ერთი სპონსორი ამ გათამაშების. ძალიან საინტერესოა ეს თასის აღმართვა, როგორც წესია, მოდი დაწერთ. და მეორე გუნდი არის სენაკის ტეხურა. ძალიან საინტერესოა, როდესაც ეს ბავშვები ჩავლენ სენაკში, ამაყებენ რომ ისინი მესამე ადგილზე გავიდნენ ესეთ დიდ ტურნირზე და მათ მთელი საქართველო უყურებდა, როგორ აჯილდოებდნენ მათ გუნდს. ამაყო ნამდვილად აქვთ. 2000 წელს დაბადებულ ჭაბუკებს სანამ შესვენება აუცილებლად მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და პირადად თქვენ გადაგდათ თქვენ ხელმძღვანელობას, რომ ეს გააშუქეთ ეს ტურნირი. და მე მგონი ეს ყოველას ჩვენი საერთო საქმეა. თავისთავად ხადე ჩვენი წვლილი ჩვენი მხრიდან შევიტანეთ. დიდი მადლობა. უბრალოდ როდესაც საუბრობდით ამ ტურნირის გაშქებაზე, უბრალოდ მე თამაც შემიძლია თქვა ამას. ის ისე საუბრობ, მე პირადად აღნიშნე, რომ ეს არის ტურნირი, რომელიც უნდა ვაჩვენოთ, უნდა გავაშუქოთ ამით, როგორც ამ ადამიანებს, ამ პატარა ბავშვებს, რაც გარკვეულ სტიმულს ვაძლევთ და სტიმულს ვაძლევთ ორგანიზატორებსაც, რათა შემდგომში კიდე უფრო კარგად იყოს ყველაფერი ორგანიზებული და გაკეთებული. რაც თავისთავად ხადია, ძალიან კარგია. დიდი მადლობა. ის საუბარი, რომ ყველამ უნდა გააკეთოს ქართული ფეხბურთისათვის, ეს არ უნდა დარჩეს უბრალოდ საუბრად და ის რაც შეუძლია ტელევიზიას, ეს არის პოპულარიზაცია სპორტის სამსახეობის, მსგავსი ტურნირების. და ჩვენც უფრო მეტი ვალდებულება გვაქვს, აი როცა ესე შუქდება და ესეთი გამოხმაურება აქვს, ჩვენც ორმაგად ვაკეთებ ხდებით ყველა ერთად საზოგადოების წინაშე. როგორც საუბრობთ, ყველა ერთად ალბათ უნდა გააკეთოს ის საქმე, რასაც ქართული ფეხბურთის განვითარება ქვია და ძალიან დიდი იმედი მოქვს, რომ მალე გამოსწორდება მდგომარეობა, სახარბიელო მდგომარეობა ზოგადად ნამდვილად არ არის, ამაზეც თვალის და ხუჭო არ ღირს, ყველაფერზე ღიათ უნდა ითქოს, მაგრამ
am bășoi mai întâi ne iubnen, dar unde moestron îmi masron cartul pe urtii armalul zgâzăze iubne, ba amisă duș trei dame unde da iți pus, să acmiș câteva. Lokomotivis Ne mi-am gândit mai vint. Agide. Individualul prezentă de aici. Ozbetelașvili. Ozbetelașvili. Ai mă. Cu nădejde unde triana. Am turni samtcar. Ce îmi gândeam să fac bici samtcarot. Cu nu pro. Bă, ce așe dulei cauvi tu vin dragori tam. Tam așa. Sare dubli sau tori. Spada șoareci pe noi și la jos. Ozbetelașvili. Am tăiat turnele cam mai urcă de aici. Rezultatul săcarțolos, Federației vicepreședinte Gadasem, Samtras a ieșit. Talen Didi am. Talen Didi am văzut și s-a dus orni, orni movit, ne nimic s-a dus rom, tăsici a ieșit, Marto s-a scăzut găuțir de voda. Talen Cargias. Aplaudismente bine, romelic. Am gânatul în toale, biradă, birsă, la imbaușul visin. Și ața va ajunge la Ops. Campionul s-a dat ca da, se va. E mare bine, ta na gundele, bine, arată să-l iei, Marto, ta si da ca Ops. Amis Garda! Festivalis Uclemniu, Fela Bonatiles! Dacă mă la Maziari, este asta, ia-i head-out. Tura prizeps mi e greu, nimic ziar sau bar, estas dar ce, estas garda maule tur, sa dai mazul. Garda maulea, ma gond, am pirobitru, samger, vinci ca imarjub, si mas gade, si mas samudam. Samger, vinci imarjub, s-o pleci, tasut, o ebend, ești na da auto, o teha. Da, rama interes. Na, e stai schimie, bira, duce în sau vreți. Chimie. Asrulda himni. Ai special fairwork ave. Alea cargi, albate, se trai, vreau să fiu șefiu, da, drogul, ucure, vreau să da, ani sare, mati gulistui, sucoe, ferver, kepsatski, ușveben, tași, da, mate scola peric, ideea urtă, lume, rog, da, im sahul. Asul, da, mai este un rib, badonic, arts, mi-am da, ideea urtă, la zanem, o clătrop, șeua pasot, nu, cu en, drogul, te-ai organizat, eram, ne-am opilit, hart, am turnerit.
Sank mau pilivar, ne picrup, cioni, mama vali turniristi, sarte shorise turniristi, se si khodi di repeticia, cioni tista, ne picrup, ca amart lam turnir meda, uprometi gulmod ginebit, ce udgebit, samzadis, sarte shorise turniristi. Ძალიან კარგია, ნუ პრაქტიკულად დასკ კიდევ ერთხელ მე მინდათ თქვენ ყველა ორგანიზატორს დიდი მადლობა უთხრა ამ ტურნირისათვის და აი პატარა ნორჩფეგურთელებს რომლებაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის რომ ერთ-ერთი პირველი თავიანთვის ჯილდო მოეპოვებინათ იმ გაგრძელდება ალბათ მსგავსი ფესტივალები, მსგავსი ტურნირები და ჩვენ რა თქმა უნდა თავის ხრივ შევესწრებით რომ ყველაფერი მაღალ დონეზე იყოს. Მე ასე უღმოს მადლობას უხდი სპონსორებს, ფოლკსვაგენს, რომ პეტროლს Salers, Tbilisi-ის მერიას და ყველა იმ ხალხს, ვინც გვერდში გვედგა და ვინც მონაწილეობას იღებდა და თითო აგური დადო ამ ბავშვების სიხარულში. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, გემშვიდობებით, მე არც თუ ისე დიდი ხნით, ასე რომ დარჩით უყურეთ პირველად თქვენ წინ ძალიან საინტერესო საფეხბურთო საღამოგელით 22 საათი და 30 წუთიდან უკვე ტრადიციულად კონფედერაციის თასის გათამაშება დღეს არის მატჩი რომელსაც ალბათ მთელი მსოფლიო ელის ეს არის იტალიისა და ბრაზილიის დაპირისპირება მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით დროებით